წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ამჯერად ჩარტავას ნომერ 4-ში კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებს შეხვდა. 45 ოჯახი მესამე პროქტექნიკუმის საერთო საცხოვრებელში ცხოვრობს. ზვია ძიძიგურმა მათ საარჩევნო გეგმებზე ისაუბრა და ადგილობრივთა პრობლემებითაც დაინტერესდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა განსაკუთრებული ყურადღება უმუშევრობისა და უხარისხო წყლის პრობლემებზე, ასევე რუსთავში პატიმრების მაღალ მაჩვენებელზე გაამახვილა. ახლა აქ დევნილები ცხოვრობენ ამ კორპუსში, ერთი ქალბატონი აღმოჩნდა, რომელიც არის ბედნიერი სააკაშვილის მთავრობის საქმიანობა. დანარჩენი ყველა უკმაყოფილოა, ახლა მოდიან და ცალ-ცალკეც საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე. ვფიქრობ, რომ რუსთავში შანსი არ აქვს ხელისუფლებას, ვინაიდან ძალიან დიდია პროცენტული თანაფარდობა იმ ადამიანებისა, რომლებიც არიან გაუბედურებულები. უკეთესობის იმედით მე მწამს და მჯერა, რომ ბიზინა ივანიშვილი და მისი გუნდი გაგვიმართლებს ხალხს. ჯერათ მაგის. გაგვიმართლებს ნამდვილად ჯერა მაგის.